კარგი მეგობრებო, მე ვარ G2G, დღეს გვექნება TikTok editebis დაჯილდოვება, რეაქტი, ძალიან ბევრი ვიდეო არის. ხო, ცოტა განსხვავებული ფორმატი არის, იმიტომ რომ კომპიუტერში აღარ მიხსნის, თან ძალიან ბევრი ვიდეო არის და აქედან გამომდინარე რომ კომპიუტერში აღარ მიხსნის, მე და სლენდერა, ნუ სამწუხარო სლენდერა არ იქნება ამ ვიდეოში რა. მაპატიე სლენდერ, მოკითხვა, გამოიწერეთ რა თქმა უნდა ბექას არხი. დავიწყოთ მაფიის ღამე 8 ჰეშტეგზე. უნდა იყოს მე-10 ეპიზოდი, მე-11 ეპიზოდი, სადაც გახდა MVP რაბანა და მე-12 ანუ ფინალი. ფინალი მე ძალიან წოს ძალიან მაგარი თამაში იყო. პირველ რიგში ალბათ გაინტერესებს როდის იწყება შემდეგი სეზონი. სასიხარულო ინფორმაცია მაქვს რომ სპონსორმა, ჩვენმა გენერალურმა სპონსორმა ევროპოპმა დაადასტურა რომ სურთ კვლავ სპონსორობა და შესაბამისად როგორც ვიცით ამ პროექტის გაკეთებას ძალიან დიდი ხარჯი აქვს. რომ არა გენერალური სპონსორი შეუძლებელი იქნებოდა ამის გაკეთება. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად გაკეთდება შემდეგი სეზონი, მე-4 სეზონი და წესით ეს უნდა იყოს ოქტომბერში. ზუსტად თარიღის თქმა შეუძლებელია, დაახლოებით ვიცით, რომ ოქტომბრის პირველ რიცხვებში უნდა იყოს. თუმცა შესაძლებელია, რომ რაღაც პატარა სიურპრიზი, ანუ მინი სეზონი, სეზონს გარეშე სეზონიც გამოცხეს, რომელიც საერთოდ არ იგეგმებოდა და შესაძლებელია, რომ ოქტომბრამდეც გაკეთდეს რამოდენიმე ეპიზოდიანი ძალიან საინტერესო ფორმატის მაფია ახალ სეზონში. რა თქმა უნდა, ისედაც გელოდებათ უამრავი სიახლეები, როგორიც არის მაყურებლის ჩართულობა, როგორიც არის თამაში პატარა ცვლილებები და ასე შემდეგ. ასე რომ ყურადღებით იყავით, კონდეთ არხი გამოწერილი, სოციალურ ქსელებში შემოდით, Facebook-ის ჯგუფში შემოდით, რა ვისაუბროთ ხოლმე და წავით, მეგონი ძალიან მარტივად უნდა დავიწყო ჩვენი რეაქტი პირველი ვიდეო. ორჩი ბაგარი წავყალია და ამას უნდა წავამარი ერთხელ. ერთ შეიძლება გვაკიდოს შუა თავაში. რომელი გას თამაშის შემდეგ დავრჩით და ეს ისეთი ცუდი მაფიოზი სამი კაცი გაგვიყო. არ საიდან? ოკეი, ბიჭო. ო, კარგი იყო. ეს არის ინგლისური, რომელიც ფინალზე იყო მოსული. ფინალის ივენტზე, სადაც ფინალს მოყვეთ და ასევე შემდეგ ვითამაშეთ. ძალიან კარგი. კარგი ვიდეო. Excuse me. გადავცეთ. მაფის თასია, ხო ესა? YouTube-ის თასის გვერდზე ის ვიქტორია მოგებული არცე ეცვა. დაინტერესო. ალბათ. ვაფასებ რა. ვაფასებ რა, აი ესე მომზადებას რომ მოვიდა რაბანა. მინიმალება. გადავეხვიე, ჩავეხვიე. მზადვა რომ. მაფიაში. ექსკლუზიურად. ავხადო ამ საიდუმლოებას. Карта. Карта кирани. Так, я дити. Так, я дити. Так, я дити. Так, я როლის მორგება კარგია. შიგნით რა ხდებოდა რა რაღაცა რაც ძალიან დაინტერესებს ახლა მაყურებელს რო გაიგოს რაღაცები. რაღაცეები ვიცით, რაღაცეები არ ვიცით. ერთადერთი რასაც ვთამაშობდით იყო მაფია. მაფია სუპერობის მაგრამ ამის გავყავდა დროც და იმაშიც გვეხმარებოდა რომ ძალიან ბევრი არ გვეფიქრა. ძალიან ბევრი ადამიანი თამაშობს მაფიას, მათ შორის ნაკრების ფეხბურთელები, არა მარტო ნაკრების ფეხბურთელები. ფეხბურთის წარმატება. ასე რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ რაღაც დიდიც შეიძლება რომ შემოგთავაზოთ. რაღაცა სექსუალური ედიტია, ხო? ეს ძალიან მომეწონა. საცეპტი ისე ფიქრში დამატენ და ისე ვეღარ შევჭერდი ყველაფრისთვის გავი მეტე ჩემი ცოტვილი თავი თუმცა სული ქვეყავი სადაც უნდა ვყოფილი ავდი რამით გამართერა და ჩხუბეან მე გამათერა ჩამაქრეან დამანთერა კოცონაცად მე დამანთერა მოდი საიდუმლო გამანდე რომ აღარ მალავდე ბოლო წამანდე.
ძალიან კარგი. პერს კი ვინი წაიღო ფინალზე? ჰიტა? ა, ჰიტა. მე მეუნდები ხუდი მაგას. მე მაგარამში კარგად ვეხო. ეს რა მაგარია? ოლიმპიადა. English or Spanish? რომელ ჯობია დაკფლეშის ის ვიდეო თუ ეს? როგორი ორივე მაგარია. სისხლი გიბის. მაიმუნებიან. ალაიქ ვიდეო. მეყვარს ანუ როდესაც ისტორია არის მოყოლილი ვიდეოში. მიხვდი რომ არასწორ რაღაც ხმენდება ჩაიდინა და ეგროდანები. ეგ არის? ძალიან გაუცრუო იმედი შენ გუნდელი. წელი თამაში ამას გამიგინე. ორა კარგი. არაფერს ხვას არ ამბობს. გადახაზვა რომ მარტივად ადამიან ხმას არ იღებდეს და დავნებდე ფინალში, დავნებდე პირველ რაუნდში დანებებულ მაფიოზზე ხამენათურას მოგავდნენ ჩემ გამოსახსნელად. ანუ რაღაცა უნდა გულაპარაკო, თუ დანებდი. მე დღეს ჩემს ყველაზე ან ყველაზე კარგ პერფორმანსს დავ ან ყველაზე ცუდს. ვინ ფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მეეცითხმა? და კილოცავ სერი. ძალიან ან რაღაცეები მაგრად დაჭდა რა. ძალიან კანონზომიერი იყო, რომ ასეთი დომინანტური სერიულის სეზონი დასრულდა სერიულის მოგებით. ასე რომ გასუსტდება ცოტა სერიული. რასაც აკეთებ და რასაც აი ამ ხალხს, ანუ აძლევრის საშუალებას აძლევ ამ პროექტით, ეს არის უდიდესი საქმე. რასაც შეიძლება ბევრი ვერ ხედავდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ თითოეულ ჩვენგანი აქ ვიცივართ, ყველა იაზრებს იმას, რამ ხელა საშუალებას, რამ ხელა შესაძლებლობას აძლევ ამ პროექტის ჩვენ ხალხს. მადლობა რაბანას ამ სიტყვებისთვის და მართლა ვგრძნობ მაყურებლებისგანაც, მონაწილეებისგანაც, ყველასგან ამ ყველაფერს, ამ სითბოს. ალბათ იმიტომ, რომ სითბოთი ვაკეთებ და რაღაცა განსაკუთრებულად ვუდგები ამ პროექტს და ეს არ არის უბრალოდ. მოდი დასხედით ვიდეო ჩაწერეთ გადაიღეთ. ტვინი გამისკდა ახლა იმდენი სირთულეებია შემდეგი სეზონისთვის. რასაც აკეთებ და რასაც აი ამ ხალხს. ბასტოში ხო ნაკლებად გვეპარება. ბასტოში ხო ნაკლებად გვეპარება და შენეჩო. თუ მოიგო სერიული ეკუთვნის ეს. ჯიტუჯი მაგალითად კომპანია არის. შენ ხო ჩემს გვეპარება მე შენში. დასრულდა თქვენი დრო. გასმინდება იწება. ჩუმად დასახელებული კანდიდატურები არიან 2 3 1 ამ თანამდებობ. ვინ ფიქრობს რომ ორმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა იციეთ ხელი? არც ერთი ხმა. ვინ ფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მეეცით ხმა? და კილოცავ სერი უმიოლა წაბარდობე. 5000 ლარი ყლობელი და მაგელოებელი. ვაუ, რა კაი ედიცია, მეუცი. კარგი იყო რა. მე აჩი ვარ. 2024 წელია, ოფის. კიდევ ერთი ზონი, სადაც მეორედ უკვე პირველად გამაგდეს რა, ანუ პირველ ჯერზე გამაგდეს უბრალოდ. რა ვიცი, არ ვიცი. შეიძლება ან ზედმეტად კარგად ვისაუბრებ, მაგიტომ გამაგდეს. ან რაღაც როლი ამოიკითხეს ჩემში და როლის ამოკითხვის ამბავში მოვიტყუები რომ ჯერა მაგით. აუ ბალე, ბატონო ზამყანო. მე აუ ეს ბიჭკა ჯაიერი არის ბასტო და ბასტო მოიგებს თამაში. თუ გინდა მასიას. ყველაზე უთი ახასია. ბასტო ეს 10 მოიგოს. ბასოს აბსოლუტურად ყველაზე დიდი. 1-2 მომცემს. მე მგონია რომ ბასტა მოიგებს. ვინ ფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მეეცით ხმა? და კილოცავ სერი უმიოლა წაკორნობე. 5000 ლარი ყლობელი გახდა.
დაუცხოთ ყველა. აფის თასია ხო ესა? YouTube-ის თასის გვერდზე დავდებ, ის გახდა ორივე მოგებული არც ერთს. ბენედიქტინე. აა დაბანას მიმართავ რომ ყველა გმირი მოსაცხამს არატარებს, კი არა? ყველა გმირს ნიღავი აჭირდება. ხუთი ნომრის ბოლო სიტყვა. მეგობრებო. ღამე ნატურას ნუ არ ანთებ ჩემ გამოსაძახებლად. ამაზე გამოშტერდი. რაბალა მაგარი იყო. ნაის. კარგი ედიტია. ხო, ძალიან არ გამემართლა, იმიტომ რომ გამოუცდელი მაფიოზები შეხვდნენ ძალიან და არიციან თამაში. ვინებს მოუგე რა. არიცოდა იმ დეტექტივით გახსნათ თამაშს, ცოდნა უნდა მაინც თუისა და პრაქტიკა. რა? არიციან ძმაო თამაში რა, თქო. მე მაფიოზი რო ვიყავი ამ ბასტოსთან ერთად და კაკოსთან ერთად მოვიდი. იმიტომ რომ კაი ხალხი იყო. კოპალამ ძალიან კარგად ითამაშა გვატრიალა ჰაერში და მოვიგო რა. თან მეწინა, მაგრამ აუშოს დაიმსახურეს მოგება, მაგრამ ქოროს მივცენდი მე MVP-ს, იმიტომ რომ ქოროს ინფორმაციები არ ქონდა და მაინც სწორგზაზე წავიდა და კარგად მიყვებოდა. იმას ქონდა ინფორმაციები და მაგით მიყვებოდა, რაც ძალიან კარგად გააკეთა და არგუმენტირებულად ყველაფერი, მაგრამ ქოროს არ ქონდა ინფორმაციები და კარგად დაშ. დინო, ლუკას მიმართავ რომ ინფორმაციები მრავლობით ფორმაში არის თქმის, ანუ ინფორმაცია არის. ასტოს მიმართავ რიდი. ეს ცოტა მეტი არის, ხდებით? და ბოლოში ხმა გაიპარა. ეს ყველგან ვერ ვიქნები. მარიციან სადვარ. გონიათ რომ ჭრდილში მიმალები. მაგრამ თვითონ ვარ აჭრდილი. მეგობრებო. ამენ ათურას ნუ არ ახერხებ ჩემ გამოსაძახებლად. ერთ-ერთი კარგი ედიტი რაბანას ბეტმენზე. ვარ ბასტო და მე ვარ სუპერ სკიბი ტოილეტ სიგმა. ამ what a sigma. I like the way you kiss me. I can tell you miss me. I can tell it this. Not trying to be romantic. I hit it from the back just so you don't get attached. დაგაი. აფიოზი ვარ, არ ვარ, არაფერს ვამბობ, წელი თამაშია ყველას გვიღინის და არაფერს სხვას არ ამბობ. რომ მოსასამი გარშე იყო, მაგრამ ახლა ის ყველაფერი მოვარ. მოსასამი ყველა. ხუთი ნომრის ბოლოს თქვა. მეგობრებო. ამი ნატურას ნუ არ ავთებ ჩემ გამოსაძახებლად. ძალიან კარგი მუსიკა არის. მოვასება ეს სიმღერა. კარგი. უბრალოდ მე ისედით უკვე. მე მომისმინე ჩემო თავო, როცა მოვიგე მაშინ არ გავხდიები ფეხაში როგორ ფიქო. მე რა უნდა გავაკეთო, აკრო MVP გავხდე. ჩაქნეულია მაგაზე ხელი ისე როგორ ჩემო შოვლემა ჩაიქნის თავის როზე ჩემს. პირველ ღამეს მოკდება რა ბრუტალური ფოტო. იმიტომ ჩემი აზრით აქ მომუშავე მაფიაზე რა. კოპალა რა. ო, მე ხალახი. გურჩემო თუ ზერა მომიდეს. თამაშ ფინალში, მესამე სეზონის ფინალში ტოვებს ნომერი 11. თქვენი ბოლოსი. გარგია. მოგესალმებით, მე ვარ თორნიკე კოპალეშვილი, 21 წლის და მიყვარს მაფის თამაში. ხალხი საიდან მიცნობს და ხალხი არ მიცნობს. იღვიძებს მეორე ნომერი და ირჩევს თავის როლს.
მე არ მომეწონა ძალიან შენშუდო ნომერო, ასევე არ მომეწონა ძა 9 ნომერი, არ მომეწონა 5 ნომერი და არ მომეწონა 4 ნომერი. მოდი, უბრალოდ მინდა რომ შენ ცოტა მეტი ლაპარაკ, იმიტომ რომ მაინც ჰიტ ახლა და 3 ნომერის კანდიდატურას ვაყენებ. და ო, ის მუსიკა მე რაც ვიცი. შენგან მოვისმინე რაღაც რაღაცეებზე, იმიტომ რომ ცოტა შენს ამ ხე, და თავიდან მოგეწონა დღეს, სიმე. ხო? თავად შეიძლება თქვა ვიცი არა. ცოტა ბევრი არის სტორიტელინგი. ხო, გადამოწმული. შეიძლება შავარდა გადამოწმულია ლენკა წიწა. დაისვა, ხე? იგუჭებს დეტექტივი. დაეძებს მაფია. აკ, ამ მაგიდაზე სამი შავი ზის და ერთი სერივი. ახლა გადის ყველა ხელი 9 ნომერი, იმიტომ რომ ვაიტ ყუმი პროსტა ანუ ჩემს არ ამნიშნობა აქ და ერთი კითხვა მაქვს, შეიძლება იფიქრო და გუნდი დასახო, ჩემთან ერთად ორი შავი ვინა. ამაზე დროს გაძლევო რა იფიქრო. ანუ მაინც რომ დახატო რა, ანუ ოქდები და კოპალა ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე არის მაფიაში. და აი 4 და დასრულდა იმაში 6 ზის სერიული ალბომი. I'm Thomas and Gary Coppola. Hit that pill, turn me to a superhero, yeah. Boom my 90s, turn me to a superhero, yeah. I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry, I'm sorry. მიღებული წესზე გამაგდეს, რასაც თამაში დროს ვიძახდი ხაც მაგას ვიტყვი, რომ ძველი მოთამაშეები არ იქნებოდნენ. მე მგონი რომ ახალბედა მოთამაშეები იყვნენ, არც უფრო დარწმუნებით ბოლოს 20-და დაძაბულად თქვი რაღაც, ძალიან დაიძაბა ედიტორი 9 ნომერი და აი 11-მა ნომერმაც ცოტა უხერხულად იგრძნო თავი და აი 11 ნომერი 9 ნომერი და აი სლენდერა არ მომწონს, იმიტომ რომ ვითომ რაღაცებს ცდილობს. მანიაკს რაც შეეხება ჰიტამ, აი იმდენად გაიშიფრა თავი, ეგრე მგონია რომ ეს ვითომ მოთაფლა ყველა და ჰიტამ ეს რაღაცებს მეკითხებოდა თვალებით, რომ ვეუბნოდი ჰიტა ხო ყველაფერი რიგზეა, კის ვეუბნეოდა და პასუხზე რომ ჰიტა იყო თუ არა მაგას თქვა რომ არ არის, მართალი იყო, იმიტომ რომ სერიული არის, მე ეგრე მგონია ჰიტა. ეს ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ერთი რაღაც უნდა გავითვალისწინო. აი ეს რო ელაპარაკა მაგიდაზე, იქნებოდა ძალიან მაგარი. Ну, მაგიდა რო გამოდიხარ, ქაერზე გაივლი, ცოტა დრო გავა, გაანალიზებ, მე მაგის მიუხედავად ძალიან მაგარი იყო და ზოგადად მახარა ძალიან კარგად დაამუღამა მაფიის თამაში რა. ჰიტასთანაც კონტაქტს ცდილობს მომენტებში რაღაცებს უმათ ელაპარაკება, რომ არ ორზო ფიქრობ მეც, იმიტომ რომ თქვა რომ 9 და 7 არ მომწონს და ემინა გვაშავებს ძალიან და მე ასახელებს ჰიტას. შენ 60 წამიდან 50 წამი საუბრე რომ მე რაშუაში ვარ, როგორ მე რაშუაში ვარ პასუხი ხორო და ჰიტას ასახებ ერთი წუთი ეგრე იყო. შერიფი შავარდა გადამოწმულია ლენკა წიწა. ხანდა სამგვარი გადამოწმულია ოთავიშა. ეგრე ადამიანი მეცხენო მე იყო ამიცვა შეკა თუ დააყენი კანდიდატურა გაწყობა ხო? მე მგონია რომ ბენი შეიძლება იყოს სერიო. გაიხსნა გადაამოწ ფრიშავი და დავჭით ეს ფაილში. ოღონდ წამზე რომ 7 არ შეამოწმო, შეამოწმე 2-იო. ანუ რას 10-იანი მაქვს მაგასაც ოღონდ წამზე. ხო, მაშინ მე რა ვერ მინდა. მაგინდა შეამოწმო. ეხლა მე გასულა 4, 20, 20. დასრულდა საერთო. 10 ხო შავი. წუთი. მაგიდას დასრულდა საერთო წუთი. რა და ვეჭი. ისეთი დაძაბული სიტუაცია იყო, რომ აქ ესე რო არ ჩავრთულიყავი, არ ჩუნდებოდნენ და მაშინ ფოლებით უნდა გამეგდა. არ მინდოდა თამაშის გაფუჭება რა. და არა რა ჩვენი შინაურები არიან, ჩვენი ძმები არიან, ცოტა დავიყირე. ბაბატი 11 წელი არის, ხო? ეს არ მაგდა. ის ხო არ ხანდა. მინდა რომ შენ ცოტა მეტი ლაპარაკ, იმიტომ რომ მაინც ჩიტა ხარ და 3 ნომერის კანდიდატურას ვაყენებ და ანუ უფრო მეტი მინდა შენგან მოვისმინო რაღაც რაღაცეებზე, იმიტომ რომ ცოტა შენთან მომწონს. ახლა გადის ყველა ხელი 9 ნომერი, იმიტომ რომ ვაი ყუმი პროსტა ანუ ჩემს არ ამნიშნობა და ერთი კითხვა მაქვს, შეიძლება იფიქრო და გუნდი დასახო, ჩემთან ერთად ორი შავი ვინა. ამაზე დროს გაძლევო რა.
მომწონს ესეთი. ვაუ, კაია. ახლა მე მეგობრებო. რო დავთოქ თამაში და დავაღავე მაინც. თენდება! ჩუმად. გილოცავთ! პატიოს ამოქალაქებს გილოცავთ! ახლა მე მეგობრებო, მაფიაში არ არიან გამოცდილი მოთამაშეები. არიან ახალბედები, თამაშისმიერ მაგ ახალბედებს აუცილებლად მიხედ. ვინც გადაწყვიტა, ვის თავშიც მოიხარშა, რომ ახარა პირველი წეზენო გაე. ბოლოს 20 დაძაბულობ თქვი რაღაც, ძალიან დაიძაბა ედიტორი, 9 ნომერი და აი 11 ნომერიც ცოტა უხერხულად იგრძნო თავი და აი სლენდერა არ მომწონს თვითონ რაღაცებს. პასუხზე რომ ჰიდა იყო თუ არა მაგრამ ხო რა არის? მართალი იყოს თუ რა სერიული არის? დაჭერილი ნახე. პირველ წელზე ძალიან უნდა და რომ დამეხილა მეორე ნომერი, მაგრამ რაღაცნაირად მოთი ჩემთვის დავეხილავთ ხო. და აი არ ვიცი, ძალიან მეწყინა. თელი გული ჩამწყდა რომ მეორე ნომერი არ დავხილე და ჩემი თავი დავხილე პირველ ეტაპზე. კარგი, ამის დროი ხო ეს რაღაცა და ისე რა, კარგი რა, კარგი რა, კარგი რა, კარგი რა. ასრულდა საერთო წუთი. მაგიტას გასულდა საერთო წუთი. Google არის სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ედიტორი და დამაედიტე. ო, ნიკა გულაუბი, როგორც ცუდი მეგა. ვინც გამოუცნელები არიან იმას მათავაში სატესტოს რა არის ვერ გავიგე. Oh shit. თუმცა ეს არ არის მშვიდობიანი ნომერი ორისთვის. ვინც მე მომკლა. არ არიან გამოცდილი მოთამაშეები. აგინებს. არა ნახავდები. ვინც მე პირველ გამეს გავაგდოს ის ისეთი არაფერი რა. და თამაშს მე მაგ ახალბედებს აუცილებლად მიხედავ რა. პირველ წელზე გამაგდეს, რასაც თამაშის დროს ვიძახდი ეხაც მაგას ვიტყვი, რომ ძველი მოთამაშეები არ იქნებოდნენ. მე მგონი რომ ახალბედა მოთამაშეები იყვნენ. ან უფრო დარწმუნებით ბოლოს 20 დაძაბულობ თქვი რაღაც, ძალიან დაიძაბა ედიტორი, 9 ნომერი და აი 11 ნომერიც ცოტა უხერხულად იგრძნო თავი და აი 11 ნომერი, 9 ნომერი და აი სლენდერა არ მომწონს, იმიტომ რომ თვითონ რაღაცებს მანიაკს რაც შეეხება ჰიტამ, აი იმდენად გაიშიფრა თავი, ეგრე მგონია რომ ეს თვითონ მოთაფლა ყველა და ჰიტამ ეს რაღაცებს ვეკითხოვდა. მაგიდოზე ჰიტა ხო ყველაფერი ძია. კის მეუბნეოდა. მე პირველზე გამა ძალიან ცუდი რაღაცა. მართლა, მაგრამ მე დღეს MVP გავხდები. ეს რომ მაგიდოზე ეთქვა ეგრევე ის ვიცავი მე თი გამოკითხვაში აღარ ჩაქსო. სუპერ სკიბიდი ტოილე სიგმა. What the sigma? ორი ობიექტი. რომ მე რო ხა შეცდომა დავშვა. ხო. იმდენად რა გადავიდა, რომ ზადვარ თუ ყველა პატიოსნები ხართ, ჯეინანი მიწაყვეს. ჩვენ ზუსტად ავიც, შენ უფრო რომ ხარ ამ კუთხეში. ნუ ისადე, გამიმარჯვე. ო
მაფიოზი მგონია რაღაც სამი გზა იოჩი და რაღაც სხვადასხვა გზებს უკვებოდი ჩემი ეს ყოველ შემთხვევაში დილა თუმცა ეს არ არის მშვიდობიანი ნომერი ორისთვის 11 ნომერი 9 ნომერი და აი სლენდერა არ მომწონს იმიტომ რომ თვითონ რაღაცებს ცნობს Lana Del Rey magrat mogas. აუ Dark Flash მიყვარ ხარ. Тим მას კითხეს რა. ახლა კითხო და ისა ტოპე დეტექტივისოს აი თამაშებს. ძალიან კარგი დეტექტივი იყო ფინალში. როგორც ვთქვა, ხელებს ეს მაგრამ ტექნიკის მოიგوارად და ხო რა, აი ამერეთ მაგატრიალად მოიჭველი. ეხლა მეორე არის. მესამე იყო დონე, მოიჭველი. ო ვაკანა ეს. დაარდა მეთახრებო, ბე ხაბა რა. უაი უი, როგორ დამეთახრება 7 ნომერი ახლა, კაი, კაი. ასე დაამაინტერესებს 10-10-ში არაბუნებრივად ნერვიულობს. კომპოტია, უდი ერთად დავიარე. კომპოტი და უდი ერთად დავიარე. YouTube-ზე დასის გვერდზე დავდებ, ის გაქვთ ორივე მოგებული არც ეს ვა. ო, ხელი დამეღალა. და დაი დახამდის. ლაშას ოზის გედახდნენ ამ თამაშშიც რაღაცას ეგეც შეგახდება. თამაში ესეთი ბოლო. ჯიტ მოგმართავს ხოლმე. შემდეგ თამაშე თორნიკეს ლაშა და ერთი წვილი მოდრო ითამაშო. თამაში ესეთი ბოლო.
და ბიჭო, შემდეგ სეზონში რა იქნება, იცი? ვიცი, მიხარ, კარგად ვიცი. So. ამ გამით მე 205 შორის რომელიმეს გადავამოწებ და ინფორმაციას გეტყვი. სამერით მეგობრებო, რეალური დეტექტივი. მე არ ვარ დეტექტივი, ნამდვილ დეტექტივი შეიძლება არ გაიხსნათ, რაც თქვი ეს იმიტომ თქვი რომ რატოსანი ვარ და უნდა გადავეფარო დეტექტივს და ზონა გადამოწმე. გავდი ვარ მე მოკლედ. ანი არ მომეწონა 2-იანი, არ მომეწონა 5-იანი. თუ მე რაღაც პონჩი ექიმი დამხიაო და პატიოსანი გადარჩებოდა, დიდი პლუსი იქნებოდა. რაბანა ძალიან კარგი, ძლიერი, წითელი კარტის მოთამაშია. გავიხსენი იმიტომ რომ მისი ემოცია ზუსტად მეტყოდა პასუხს არის თუ არა. ადამიანმა დანებდა და თქვა რომ მე გავდივარ ხმას არ უღებ. რა უნდა ვიფიქრო, ესე იგი მაფიოზია. ხუთს ვასახელებ, გადის ხუთ ნომერი თვითონაც არ აღწევს, ხო არა? შენ ან მაფიოზი ხარ, ან სერიული ხარ, იმიტომ ეგრევე არ იცოდი რა უნდა გაგეკეთებინა. შენ რო პატიოსანი იყო, მინიმუმ ასე წყოდი, რასის სულელს ლაპარაკო, ნამდვილი დეტექტივი გაიხსნას, მაგრამ შენაგდექი გაიხსენი და მე შავად გადავამოწმე რა. ო, რას რა რასაშილად მაგარი თამაშია, ბიჭო, ზოგადად. ძალიან კარგი მოთამაშე არის. მინასაშილად მაგარი თამაშია. მართლა თავი არ არსებობს პროსტა. აზრი არ ქონდა რა, ვინაიდან რა განჩემზე უკეთესი მოთამაშე არის. მაჭუბა. მე 7 აზია წახხელს რა, აი შავი კარტი მგონი არ ვიცი. ეხა მოგეთ ამ ტიპებიდანს. ამოწეფორიას შავია გაკყავთ, არ არის გადის 3-იანი. ეს არის სწორი და მათემატიკური სხვა რა. ეხა გადის 7, ამოწმებ 2-ს, შავია უშვებთ, არ არის გადის 3. ას. ეხა 7-იანი გავიდეს და წესით 7-იანი აქ ამან გასულიყო და 2-3 რჩება საეჭო ადამიანი რა. ჩემი სული ყოფილიყო ორივეს ერთად ავაყენებდი. ბაშა ძალიან კარგი იყავი, ძალიან კარგი იყავი თლიან თამაში სეზონის განმავლობაშიც ძალიან მაგარი იყავი მართლა. ჩემი ხელი მიდის ლაშა გეგლაშვილში სასწაული გააკეთა. ამ გამით მე 205 შორის ვიფიქრობს რომ ორმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში, ეხლა იციეთ ხელი? არც ერთი ხმა? ვიფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში, ეხლა მიეცით ხმა? და კიროცავ სერიოზ მიორაცა ტორნამე 10000 ლარის. აი ეს შეიქები ანუწოს კადრებს ეს ესე გადასული. მე ვაჟავარ. მე მინდა მომივიდეს მესიჯი. და აქ ცოტა უფრო მეტი ეფექტები გასწორე. ბოლოსთვის მეგობრებო, გამოვლილოთ, გამარჯვებულები. ძალიან ბევრი ვიდეო იყო, ვიცი რომ ბევრი არ მოხდა, ვერ მოხდებოდა ყველა, რა თქმა უნდა. შეიძლება ბევრი ძალიან მაგარი ვიდეოც გამეპარა, იმიტომ რომ კომპიუტერში ვეღარ ვთავდი. და ასე ვთქვათ, ნახოთ, ნახოთ, ჩაუჯდეთ ერთად. პირველი გამარჯვებული არის Dark Flash. და რასაც აი ამ ხალხს, ანუ აძლევრის საშუალებას აძლევ ამ პროექტით, ეს არის უდიდესი საქმე. რასაც შეიძლება ბევრი ვერ ხედავდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ თითოეულ ჩვენგანი აქ ვიცივართ, ყველა იაზრებს იმას, რამ ხელა საშუალებას, რამ ხელა შესაძლებლობას აძლევ ამ პროექტის ჩვენ ხალხს. პირველი გამარჯვებული. მეორე. დიდი ქალაქია. ყველგან ვერ ვიქნები. მარიციან სადვარ. გონია თუ ჩერბილში მიმალები. მაგრამ მომეწონა ეს ერთი ძალიან. მეგობრებო. აი, ამენა თუ ასე მომახდებ. ჩაც მიდის ანძალ მოიგო. დიდი ქალაქია. მესამე. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი ვიდეო. მეოთხე. თუ მინდა რომ შენ ცოტა მეტი ლაპარაკო, იმიტომ რომ ლუკა ლუკშოუ სამი ნომერი სტანდარტს ვაყენე. ლუკაქვია? და ანუ უფრო მეტი მინდა შენგან მოვისმინო რაღაც რაღაცებზე, იმიტომ რომ ცოტა შენც არ მომიწონე. ახლა გადის ყველა ხელი 9 ნომერი, იმიტომ რომ ვაიკუმ პროსტა ანუ ჩემს არ ამიშნობა და ერთი კითხვა მაქვს, შეიძლება იფიქრო და გული დასახო. ჩემთან ერთად ორი შავი გული. ამაზე დროს გაძლევ რიგს.
კლად მაფიოზური სიმღერა არ არის, მაგრამ მომეწონა ედიტი, ეფექტები, გადასვლები, მასალა რაც გამოყენებულია. ბოლოს აი მოჭი, ეს შავი მოჭი, უფრო მეტი ნახვა იქნება. მეხუთე. ამ ღამით მე 205 შორის რომელიმეს გადავამოწებ და ინფორმაციას კეთქვი. ეს სამერით მეგობრებო რეალურად დეტექტივი. აი მე არ ვარ დეტექტივი, ნამდვილ დეტექტივი შეიძლება არ გაიხსნათ, რაც თქვი ეს იმიტომ თქვი რომ. რატიოსანი ვარ და უნდა გადავეფარო დეტექტივს და ზომა გადამოწმე. გავდი ვარ მე მოკლედ. ანი არ მომეწონა ორიანი, არ მომეწონა ხუთიანი. თუ მე რაღაც პონჩი ექიმი დამხიაო და პატიოსანი გადარჩებოდა დიდი პლუსი იქნებოდა. რაბანა ძალიან კარგი ძლიერი წითელი კარტის მოთამაშია. გავიხსენი იმიტომ რომ მისი ემოცია ზუსტად მეტყოდა პასუხს. არის თუ არა ადამიანმა დანებდა და თქვა რომ მე გავდივარ ხმას არ უღებ რა უნდა ვიფიქრო ესე იგი მაფიოზია ხუთს ვასახელებ გადის ხუთ ნომერ თვითონაც არ აღწევდეს ხო არა შენ ან მაფიოზი ხარ ან სერიული ხარ იმიტომ ეგრევე არის ცოდი რა უნდა გაგეკეთენ და შენ რო პატიოსანი იყო მინიმუმ ასე თქვი 100 სულელს ლაპარაკობ ნამდვილი დეტექტივი გაიხსნას მაგრამ შენაგდეკი გაიხსენი და მე შავად გადავამოწმე რა ამიტომ მე ხა შენ შეავწევ ხელს. მოკლედ ლაშას ვაღიარებ, ძალიან კარგი მოთამაშე არის. ნუ ვეღარფეს ვეღარ ვიტყვი მეც. ისეთ რომ მე გავიმართლო თავი, არ არსებობს პროსტა. აზრი არ ქონდა რა, ვინაიდან რა განჩემზე უკეთესი მოთამაშე არის. მაჯობა. მე 7-იანზე ავწევ ხელს რა, აი შავი კარტი მგონი არ ვიცი. ეხა მოკლედ ამოწევ 2-ას, ამოწევ 2-ას. შავია გაყავთ, არ არის გადის 3-იანი. ეს არის სწორი და მათემატიკური სვლა რა. ეხა გადის 7, ამოწმებ 2-ს, შავია უშვებთ, არ არის გადის 3. ას. ეხა 7-იანი გავიდეს და წესით 7-იანი აქ უნდა გასულიყო და 2-3 რჩება საეჭო ადამიანი რა. ჩემი სული ყოფილიყო 2-ვეს ერთად ავაყენებდი. ბაშა ძალიან კარგი იყავი, ძალიან კარგი იყავი თლიან თამაში. სეზონის განმავლობაშიც ძალიან მაგარი იყავი მართლა. ჩემი ხელი მიდის ლაშა გეგლაშუში სასაული გააკეთა. ისტორიის შეიძლება იმდენი ეფექტები არ არის გამოყენებული, თუმცა ძალიან კარგი მომენტია დაჭერილი და ძალიან კარგად არის გადმოცემული. გილოცავ ცოტნე, ცოტნეს ბევრი ვიდეოები ქონდა მაფიაზე, საკმაოდ კარგები. და კიდევ ერთი გამარჯვებული. 2 3 1 ამ თანმიმდევრობით. ვინ ფიქრობს რომ ორმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა იციეთ ხელი? არც ერთი ხმა? ვინ ფიქრობს რომ სამმა ნომერმა უნდა დატოვოს თამაში ახლა მიეცით ხმა? და კილოცავ სელი უწმიონა ცოტორნობე 10000 ლარი მყლობელი გახდა. ასე და ამგვარად აი ახალ დამთავრდა მესამე სეზონი საკმაოდ წარმატებით. ბევრი ხელშემშლელი ფაქტორის მიუხედავად ძალიან გიჟურად დამთავრდა და მე დარწმუნებული ვარ რომ მეოთხე უფრო გიჟურად დაიწყება. აი მეოთხე სეზონის დაწყებამდე კი რაღაც სიურპრიზი გელოდებათ. სიურპრიზი, უბაგრესი სიურპრიზი, ასე რომ დაელოდეთ. ინსტაგრამზე დავფოლოვოთ რომ რაღაცეები გაიგოთ ხოლმე. ეს TikTok-ედითებს ვაზიარებ ხოლმე და რაღაცეებს რა. აბა ჰე, კარგად.